ქართული ოცნების დუშეთის შტაბის წევრები მოსალოდნელ პროვოკაციაზე საუბრობენ. მათი განცხადებით, დუშეთის პოლიციის თანამშრომლები ქართული ოცნების ლოგოიანი მაისურების მოპოვებას ცდილობენ. მათივე ინფორმაციით, პოლიციის თანამშრომელმა ზაზა ბადაგაძემ ახალგაზრდებს დაავალა, რომ ქართული ოცნების მაისურები მიეტანათ მისთვის. როგორც კოალიციის წევრები აცხადებენ, დუშეთის შტაბში რამდენიმე ახალგაზრდა მართლაც მივიდა და მაისურები ითხოვეს. ინფორმაციის გადასამოწმებლად მცხეთა მთიანეთის საინფორმაციო ცენტრი ზაზა ბადაგაძეს დაუკავშირდა. მისი განცხადებით, ინფორმაცია არასწორია და მსგავს ფაქტს ადგილი არ ჰქონია.